ეხლა მე თვითონ ბავშვებს რაღაცა ფეხბურთში ვარ და მინდა რომ თუ ვინმე უყურებს ამ გადაცემას, უთხრა რომ მაგალითი კვარაცხელია იყოს სამაგალითო ამ ახალგაზრდა ბიჭებისთვის მისია ეს აი ეს 78 წუთი რაც თქვენ წეღან ახსენეთ, ეს ყველა ქართველმა ფეხბურთელმა ეხა არის ჯგუფი, რომელსაც ვთქვათ არცევალება დიდად წინ იმპროვიზაცია და თამაშის შექმნა და დაცვაზეა ორიენტირებული და იმის ეს პირდაპირი მოვალეობაა, მაგრამ საქართველოში როგორ იყო იცით აქამდე, რომ ვინც გამორჩეულად ნიჭიერი და ტექნიკური იყო, ის თავის მოვალეობად არ თვლიდა და თავდაცვით ოპერაციებში მონაწილეობის ხო უკან არ მოსდევდა რა, წავიდეს სხვა მირბინოს მე ვითამაშო და მინდა რომ ეს ფეხბურთის ყურება მარტო გოლის გატანის სიხარულით არ შემოიფარგლოს ახალგაზრდა ფეხბურთელებისთვის, კვარაცხელია იყოს კარგი მაგალითი იმისი თუ როგორ უნდა მიაღწიო ახალგაზრდა კაცმა დიდ წარმატებებს.